Kartulu cnebashi umravlesobis xdoma 1 saats gagrdzelda mtavari gansakhilveli sakitqi iqo mimdinare politikuri protsesebi matchoris regionshi artsebuli mdgomareoba da mokhsenebebi romelits sakanomdeblo organoshi aris dagegmili temis detalebit manchi gabelia guertdeba pirdapir etershi Umravlesobis xlamis dasrulebis shemdeg mediastan ganxiluli sakitqebis shejama partiis aghmesrulebelma mdivanma mamukam dinaradzem quretqeba gaamakhlo im temebze romelsats imsjeles shekhvetris farglebshi kerdzot saubari iqo regionshi mimdinare protsesebze matchoris ukrainis farglebshi da shesadzlo riskebze romelits shesadzlebelia rom sheekmnas sakartvelos da gzebze romelits sheidzleba iknes gamoqenebuli mis asatsileblat aseve ganxsakhiluli sakitqi iqo mimdinare kuiras parlamentshi dagegmili პროცესები, კერძოდ როგორც ცნობილია, საქართველოს პრეზიდენტი მიმართავს დეპუტატებს მოხსენებით ხვალ, ხოლო მიმდინარე კვირას ასევე როგორც დღეს შევიტყვეთ, დაგეგმილია მინისტრის საათის ფარგლებში ვახტანგ გომელაურის ვიზიტი და მოხსენება დეპუტატების წინაშე. რაციული უმრავლესობის ხდომა გამართა დღეს, ხვალ საქართველოს პარლამენტში პრეზიდენტი უბრძანდება და წარდგება თავისი მოხსენებით საქართველოს პარლამენტის წინაშე, შემდეგ დღეებში იქნება მიმდინარე საკითხები, მათ შორის სამშაბათს ტრადიციული ასევე პოლიტიკური განცხადებები, ხოლო ხუთშაბათ 17 რიცხვში ჩვენ მოუსმენთ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს. მთავარი საკითხები იყო, რა თქმა უნდა, უკრაინის საკითხი, რა თქმა უნდა, პოლიტიკის საკითხი, რომელიც დღეს ყველაზე აქტუალურია მსოფლიოში ამ სიტუაციაში ჩვენმა ქვეყანამ თუ კი რაციონალიზმის რაიმე ხარისხი შეიძლება არსებობდეს ამ რაციონალიზმის მაღალი ხარისხით უნდა იმოქმედოს, არიდოს ამ ქვეყანას ომი, რომელშიც ჩათრევასაც ძალიან ცდილობენ. როგორც აღინიშნა, ეს იყო ტრადიციული სხდომა უმრავლესობის სასესიო კვირის დაწყებამდე, რომელიც დაიწყება უკვე ორშაბათიდან და მათ განიხილეს მიმდინარე პოლიტიკური პროცესები, რომელიც აქტუალურია ახლა საქართველოში.